მდინარე წერს დაგეგმილი ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელების მიზნით რამდენიმე პროექტზე ტენდერი უკვე გამოცხადდა. ჯერჯერობით იმ პროგრამების შემსრულებლები გაირკვა, რომლებიც ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. ხოლო რაც შეეხება რეგიონალური განვითარების ფონდი და დაფინანსებულ პროექტებს, მათი რაოდენობა ორ კვირაში გაირკვევა. პრიორიტეტები კი ფასადების რეკონსტრუქცია, ბაგაბაღების მიშენება, ქუჩების მოპირკეთება და ტროტუარების მოწყობა იქნება. ბიუჯეტის დაფინანსების ნაწილი გამოცხადებული არის, ორმოურ შეკეთებაზე გამოცხადებული უკვე ტენდერი უკვე ხელშეკრულებას გაფორმებულია, ამიდი რომ ყოფილიყო დაწყებული არის მუშაობა რაღაც აღმაშენებლის გამზირზე განხორციელ და სამუშაოები, მაგრამ თოვლმა შეგვიშალა ხელი. ასევე ვაპირებთ ადგილობრივი ბიუჯეტით საყრდენი კედლების პროექტების გაშვებას. ძირითადი დაფინანსება მაინც რეგიონული განვითარების სამინისტროდან ველოდებით, სავარაუდოდ 12 მილიონის ფარგლებში. აქ ძირითადად შედის გზები, ბაგაბაღების მიშენება, ერთი ბაღის შენებლობა, ასევე ტროტუარების გაკეთება ახალგაზრდობის გამზირზე. ძირითადად სამუშაოები ჩატარდება ალბათ ქვაფენბეტონის ფილებით მოწყობაზე, რადგანაც 2017 წელი ვიცით, რომ უნდა განხორციელდეს 2017 წელს უნდა განხორციელდეს საგანადო სისტემის რეაბილიტაცია. ქვაფენილიანი გზები ნაკლებად ხარჯებთან იქნება დაკავშირებული და მიწის დამუშავების შემთხვევაში. რეგიონული განვითარების ფონდის მიერ დაფინანსება ალბათ მომდევნო თვეში გვეცოდინება, ალბათ ორი კვირის განმავლობაში გვეცოდინება, რა დაფინანსება წამოვა და ამის შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ კონკრეტულად თუ რას გავაკეთებთ.